აღდგომის დილას სოფელს მამლის ყივილი აღვიძებს. სოფლის მკვიდრნი ბრწყინვალე დღესასწაულისთვის ტრადიციულად მონდომებით ემზადებიან. შინაარსობრივად დაწყობილი სხვადასხვა კუთხე და ფიგურები ბავშვობასა და ყველაზე ტკბილ მოგონებებში აუცილებლად გამოგზაურებთ. ეს თვითნასწავლი ხელოვანის ლანა ბენდუქიძის მინიატურული სამყაროა. ეს არის სააღდგომო სოფელი, რომელიც რამდენიმე ლოკაციისგან შედგება. თითოეულ ლოკაციაში თავის კომპოზიცია. მინიატურული მაკეტი ხელოვანმა წლების განმავლობაში შეგროვებული პატარა ზომის ფიგურებით პირველად 7 წლის წინ საშობაოდ დაამზადა. სწორედ მას შემდეგ გაუჩნდა იდეა შეექმნა სააღდგომო სოფლის მაკეტი, აქ მცხოვრები ადამიანების ჩადოსნური ისტორიებით. სამუშაო საკმაოდ შრომატევადია, პროცესი სასიამოვნო. როცა ვიწყებ ასე ვთქვა სოფლის შენებას, ეს იმდენად სასიამოვნო პროცესია, რომ აი თან იქნება, თან ლამაზია, თან მომწონს. და თან აბსოლუტურად ვითიშები ყოფითი ცხოვრებისგან და გავდივარ ასე ვთქვათ სხვა განზომილებაში. სააღდგომო სამზადისი უკვე დაწყებულია. სოფლის ორხობეში ბებოები ერთმანეთის ირგვლივს ხედან. ცომით გაბრტყელებული აქვს და ხაჭაპური სულ მალე გამოცხვება. ტრადიციულად წითელი კვერცხიც იღებება. აქ ყოველს თავისი საქმე განაწილებული აქვს და უდაოდ იგრძნობა სასიამოვნო სურნელი სააღდგომო სოფლისა. ტრადიციული სოფელი მზად არის აღდგომის შესახვედრად. აქ ასევე შეხვდებით ცნობის მოყვარე ბებოებს, მარტო დარჩენილ მოხუც ბაბუს და მძინარე დაღლილ მონადირესაც კი. კუთხეშივე ნახავთ ორ ადამიანს, რომლებიც გაზეთში საჭირო ინფორმაციას კითხულობენ. აქ არც ის გამოგრჩებათ, რომ სოფლის მცხოვრებნი სოციალურ დისტანციას და დაწესებულ რეგულაციებსაც იცავენ. გავაშარჟეთ წლევანდელი სოფელი და ყველა თითქმის ყველა პერსონაჟს აქვს პირბადე. COVID-დან გამომდინარე სოფელი იცავს რეგულაციებს. მინიატურული ფიგურები ძალიან მიყვარდა და რაღაცა ბავშვობიდან ვაგროვებდი, ძალიან ბევრი მაქვს სახლში ეს მინიატურული ფიგურები და სულ ვცდილობ, რომ ეს მინიატურული ფიგურები გამოვიყენო ჩემს სოფლებში. რასაც ხედავთ ამ სოფელში, ეს ყველაფერი არის შეძენილი, ნაჩუქარი, ნივთები. თუმცა არის კუთხეები, სადაც უკვე შემოქმედებითად მე თვითონ გავაკეთე. საშობაო სოფელის და სააღდგომო სოფელიც რაღაცნაირად ძალიან პოზიტიური განწყობით ვქმნით და აი ეს პოზიტიური განწყობა გადავცეთ ვისაც შეგვიძლია. ხელოვანის სახლში ტრადიციული და თემატური მაკეტების გარდა პატარა მინიატურულ კუთხეებსაც შეხვდებით. მცირე ზომის ლამაზი ჭურჭელი და განსხვავებული ნივთები თქვენს ყურადღებას აუცილებლად მიიქცევს. ხელოვან სურს, რომ შექმნას სამყარო ბავშვებისთვის, რომელშიც ბევრი პოზიტიური და ჯადოსნური პერსონაჟი ცხოვრობს.